დივან მშვიდობისა, მოგესალმებით, ისე გავერთეთ ალიასმენით, რომ კიკინაღამ დამავიწყდა და სად ვიყავი. მოკლედ, მე ვიმყოფები ანსამბლ რუსთავთან ერთად, დილიდან აქ არის რეპეტიციები და თვალიას გავლენა მაინც იგრძნობა, ესე იგი სპორტს და ცეკვას გავერთიანებ და გეტყვით, რომ ქართულ-უკრაინული ქორეოგრაფიული შერკინებისთვის ემზადება ანსამბლი რუსთავი. ყოველდღიური რეპეტიციები მიმდინარეობს და ამ რეპეტიციებზე და ანსამბლის გეგმებზე, უკრაინაში დაგეგმილ გასტროლებზე, უშუალოდ ანსამბლის მთავარ ქორეოგრაფთან ერთად, ბატონ ფრიდონთან ერთად ვისაუბრეთ. ბატონო ფრიდონ, გთხოვთ, მოგესალმებით. მაინტერესებს უცხრაც მაყურებელს გავაცნოთ ეს ამბავი, როდის მიემგზავრებით უკრაინაში, რა პროგრამით მიემგზავრებით და საერთოდ რა თანამშრომლობაა ეს? ეხლა ძალიან საინტერესო პროექტია. ჩვენ უკვე მეორედ მიემგზავრებით უკრაინაში და ეს ძალიან ისეთი დიდებული ანსამბლი უკრაინის, აკადემიური ანსამბლი ვირსკის სახელობის, რომელიც სოფლიოში ცნობილია, მასთან ერთად გვაქვს კონცერტები. ერთი განყოფილება ისინი ცეკვავენ 45 წუთს, 45 წუთს ცეკვავთ ჩვენ. შემდეგ ბოლოში არის შერკინება, როგორც გვებზანეთ, შერკინება ეს გამოდის ის, რომ ჩვენი ცეკვა ბოლოს აფხაზურ, ქართულ-აფხაზური ცეკვა და იქ გამოდიან სოლისტები, ხან ჩვენი, ხან უკრაინული. აი ეს არის შერკინება. ერთმანეთს ეჯიბრებიან სისხარტაში და ესეთი რაღაცა ძალიან კარგი დადგმული ეს ცეკვა და ეს უკვე გავაკეთეთ ერთხელ და ამას გავიმეორებთ კიდე რომ ჩავალთ. კი ბატონო, 45 წუთიანი პროგრამა ვახსენეთ, რამდენი ცეკვა შედის ამ პროგრამაში, რამდენ კონცერტს გამართავთ და როგორც ვთქვი, რამდენიმე ქალაქსაც მოიცავთ, მხოლოდ კიევით არ შემოიფარგლებით? კი ბატონო, ჩვენ მივდივართ პირველში და ვამთავრებთ 12-ში. 6 ქალაქია, 6 კონცერტია და პროგრამა არის ქართული ცეკვებია თითქმის ყველა. 45 წუთი ცოტა არ არის, ცეკვას ვაბავთ ცეკვაზე და ეს არის როგორც სპექტაკლი ისეა გაკეთებული. ზერო საინტერესოდ მომზადებულია ანსამბლი რუსთავი და ველოდებით უკრაინაში წასვლას. 1 აპრილს იწყება თქვენი ესე კონცერტები, ხო? როდის მიემგზავრებით და როგორია განწყობა ანსამბლში, როგორი არის მომზადება, რამდენად რთულად მიმდინარეობს? პირველში ჩვენ უნდა უკვე წავიდეთ კიევში და ვემზადებით, ძალიან დიდი ხანია, ეხლა კი არა, უკვე ვემზადებით რამოდენიმე თვეა და საინტერესო პროგრამა გვაქვს მომზადებული და მე მგონი რომ უკრაინელები მაყოფილები დარჩებიან. ცეკვები, მე მგონი რომ თითქმის ყველა ცეკვებია, ну ეხლა 45 წუთში ყველას ვერ ჩაატევ, მაგრამ იცით როგორ არის აქ სიმღერის და ცეკვის ანსამბლია რუსთავი, მაგრამ მარტო ცეკვები მიგვაქვს და ეს ერთმანეთს ებება, ეს ქართული ხალხური ცეკვები. კი ბატონო, სანამ ესე იგი უკრაინელი მაყურებელი დაიწყებს თბობას ქართულ-უკრაინული შერკინებით, მივცეთ ჩვენი გადაცემის და ჩვენი არქის მაყურებელს საშუალება, რომ ნახონ ერთ-ერთი ნომერი ამ ცეკვიდან და გთხოვოთ მოცეკვავეს, რომ შეგვისურვოთ. გთხოვოთ შეგახსენებთ მაყურებელს, რომ 1 აპრილს ანსამბლი რუსთავი გამგზავრება უკრაინაში, გამართავს 6 კონცერტს, მოიცავს უკრაინის 6 ქალაქს და ეს იქნება ქორეოგრაფიული შერკინება უკრაინულ ანსამბლთან 2:45 ანი პროგრამა და მე ერთობლივი ნომერი. თქვენ კი ახლა გიტოვებთ ძალიან საინტერესო ნომერს ქართული პროგრამიდან.